Life Production-ი და Rustavi 2 წარმოგიდგენთ. ამჯერად მონაწილეებს საკმაოდ უჩვეულო დავალება. მათ უნდა იპოვონ ტყიდან გამოსასვლელი გზა და შევიდნენ ნებისმიერ ოჯახში. აი მანქანების ხმაც გაიჩით. აი ცივილიზაცია ნუნი არის. თითო გუნდი უნდა შევიდეს თითო სახლში და მასპინძელს დაეხმაროს ოჯახურ საქმეებში. ამის საფასურად კი მოთამაშეები მოიპოვებენ ჭამისა და დასვენების უფლებას. წადი, დებილივით, ნუ იქცევი, წამოდი ეხლა. ეხლა ლოტ. აი, ხო შენ ლოს რო გეხარ არა? რა ვარ, მე ვარ ლოსი. ხო, რა გაღრიჯებს მე? ლოსი და პლუტო დავეგობრდე. გაუდგინე გზას. გადი მე მეკარე. გადი თორდა გაგორებ ხო? აი რა. ხო, გადი მეთქი გეუნა. წადი ვაფშე, წადი და მე ჩემ პოში წავა. მიდი. მიდი დავა. კარგად იყავ. კარგად იყავი ვაფშე რა. როგორ ხარ? მიდიდებო ვაფშე. ჰა? საერთოდ არ ხუმბობ მართლაც უკეთ. მართლაგულია მე. შეხვალ გინდა იმას კაც მედიკლავ. არ მინდა მედიკლავ, მივიდეთ სადმე. ვიწამლეთ. წეს უნდა შევიდეთ სოფელში. ეს ამ სახლში ეგრევე მოტოვდებით რა. შეუერთეთ. ლოსი ის არის დიდი ქები. აი გეთ ცხვირი გაქვს უცოდ. ლოსი ცხვირი გაქვს. ასწორებს. კაი. შევი ცხვირზე ლაპარაკო, კაი გაჭერდი და წა. ლალისა და ნიკას გუნდი საკმაოდ ეშმაკურ გადაწყვეტილებას მიიღებს. ისინი არც მეტი არც ნაკლები თავად სოფლის გამგებელთან მისვლას გადაწყვეტენ. აღარ შემი. საიდან გადაწვეიდო? იქ კარები იყო. სად იყო კარები? არ ყოფილა კარები. გიჟი ვარ? ისე გადამწვარე ყავი. მიდი ჩაგარფე. რაც შეეხება დანარჩენ გუნდებს, მათ მოუწევთ საკმაოდ დიდი შრომის ჩადება გემრიელი სადილის მოსაპოვებლად. ასე შეიძლება თუმცა რა. ეხა მე ერთ რაღაცას გეტყვი და მე მგონი პროსე დამიჯერე შენ მაინც ექიმი ხარ და სხვა სფერო დახარ და მე ვიყავი მინისტრის მოდგილე კონფლიქტებში და ვიცი ერთი რაღაცა ზუსტად შენ დაწებული ეს კონფლიქტები არა რაღაც მე ვალაგებდი ხო და მომისმინე ყველა სოფელს აქვს თავის გამგებელი გამბა ვიცი ამ სოფელს კაი გამგებელი ხო და ბეტონი რამდენი ხანია ბეტონის ასე ფეხია გადასული ხო და მომისმინე ხა ძახან ბეტონი დაგებულია ლოგიკას მეყვეთ. ბეტონი მიგუბას? გამგებლი სახლამდე, თავის სახლამდე დაგებული. ნახან უვლის. გარე რაღაცამ სო დაჯერ გავიგო სოფელს რა ქვია. მე რა გავიგო გამგებელს რა ქვია. და მივიდა გამგებელს ახლა რატო წოლო? ძრო ხო როცა შემიძლია რაღაცა ისე ოჯახში მოყვე ამბები. არის შეში რაღაცა დები. რაღაცა მაინც არის. რაღაცა მაინც არის. ისეთ სახლი აღშიოთ რა, თუ სარჩევად გვაქვს რა, გაგვწერდეს რა. მაგრამ მაღლა სიარული არ გვაჭირს ახლა ჩვენ. ძალები დავზოგოთ, წამო. კი, სად მივხედავ რა მე? ეს გზა უკვე გეუბნება იმას, რომ იქ რაღაცას დავინახავთ. ნახე რა საყვარელი ის არის. სად ვარ თავს? რა საყვარელი? კედელი. კედელი არა ის, კედელი. კედლული. ვინ მე გაგამბოდიალობ რა. ბები პატარა ბუჩული. ა ამ სახლში ხოლმე გავჩერდეს. არ არის ეს სახლი ეს არის. რა არის? სტადიონი თუ რა? ა ეს სტადიონია. აი ძროხა, ძროხას მოუწოლე არ და. ვიცი მოწოლე. არა მარა. ა? წდი. გონი გამომიყარა რა. მე ხელები დაგისწრება. ბები ბუჩული. დადე. გადაო, პროსტა რა სილამაზია შე. ისე გავხად. ძროხი, ძროხასაც. ო, ძალამაზია, მე რა წარმოდგენა არ მქონდა ესეთ მაგალითს თუ იყო. მაგალითიანი აჭარა. მაგრამ როგორ გავიგოთ ახლა სად რამდენი ხალხი ცხოვრობს რაღაცა, რო თუ გავერთოთ, რა ვიცი, ან ბავშვები იყვნენ. ხალხნო! ნუ კაცული არ არის. აი პატარა გოგო არის. გოგონი, ერთი წუთი შეიძლება? ეს რა სოფელია? კედლები. კედლები? დიახ. გამგებელს რა ქვია? დაინე ბალფაზე. ხო, და სად ცხოვრობს? აი იქ. სად? ბეტონის გზიდან გადავხვიოთ? კი, დიახ. კაი, კაი, დიდი მადლობა.
ანახე რა ტიპია? არ ქონია ბეტონის ახლამდე. ყველა გავჭორეთ. მე მირჩენია ბეტონის ასესი არ. მე მირჩენია გამგებელს. ამოდი მომყევი ახლა. აუ. არა, მაგ მხრივ კარგად ვარ. არ ვარ ძა. რა ხარ კარგად? რანაირად ხარ კარგად? არა მაქვს სიცხე, სიცხეს. არა მაქვს. უბრალოდ რა გჭირს რა? მოწამული ვარ რაღაც, ან არ ვიცი, შეიძლება რაღაც ვირუსია ვიკიდეს. ვინ და გარტყა? დავისრისე რა. რა დაისრისე, რას გავხარ? რა მაქვს? აუ, მოდია. კარგად, მეფხანება და თქვენ ესე. ხო მეორე თვალი. აუ, ხა, ნუ შეიძლება რა გატრაკა საქმე. ო მეტკინა, რა საზღური მომძრა. ეგ მოხდა, ეტყო. ყური მეტკინა, შეხო რა ფრე, ცოტა გადიო. აი, მოხდა, ეტყობა, რა დაგემართა. რა მომხდა? ეს. თვალი გაკა ესე ჩაშავებული ქვემოდან ფლიან. იდიოტი, მომაგლიჯა ყური. დეგენერატო. საცუდა თვითონ. მაგრამ შეხო, მაგრამ დეხანი გაგიგრძელდა. ხოლე ექიმებმა მაინც. ო. ფიშოლს. აი, ნიკა, ისევ ბუზღუნებ. მე მადლობას მეტყვი. ვიცი მე. ეე, აი ნახე. კიდე რა გამიგონა. რაღაცა ეგეთი ამ აბაზრა როგორი კაი უნდა იყოს აქ. ეხა ჯობია კარგად ვიკვებოთ. და кайკובה ვის ეკნება? გამგებელს. ხომ ასე თუ დადიან რა მინის ბავშვები სკოლაში. ყოველ დღე. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი გამგებელი საიცხოვრობს. თქვენი სოფლი? ხო. იგეს. უკაცრავად. შეიძლება? რუსი პროგრამა შეეშინდა. წერებს. გამარჯობა ბავშვებო. უფროსი არის ვინმე? დაუძახეთ? ორა кай ვაშლია შეხა. ვაიმე. კი, სტუმრად მივდივარ, სტუმრად. გამგებელი რა, ჩვენთან შეიძლება რო? თუ გამოგვაგდო მე თქვენთან წამოვალ. მაშინ ტი არ მოხდება რა თქმა უნდა. გამარჯობათ. საკუთარ სახლში ხვდებით მასპინძელს. შე მე აქ მინდა. თუ რამე მანქანა ღამე გართობა დისკოტეკა გადმობზანდით. შე მეტი ვინმე არ მოდის? ჰა? წადი, წადი. მეტი არ ვარ, ორნი ვარ. მადლობა. ჩვენ გვინდა ერთი ღამე გავაცხენოთ სადმე. და თქვენი სახლი მოგვეწონა ძალიან. მართლა. ოღონდ ერთი პირობით ვაცენებთ, ანუ მართლა. დაგიხმარებით, დაგილაგებთ რაც მე ყველაფერს გავაკეთებ და ერთი ღამე გავაკეთებ. ჩვენ თქვენ შეგიძლიათ გამოგვიყენოთ ჩვენ, ან ძროხა მოვაწვევთ რა. მართლა, მართლა. თქვენი მოახლეები ვიქნებით ერთი ღამე ხვალ დილამდე. და ხვალ დილამდე. და ამისანაცვლოდ რაღაც პურშევჭამთ ან რაღაცას რა. რაღაცაში უნდა დაგეხმაროთ. შეშახბოკ დასაბამი. დაგიპო ფერ. ხოთა რა კიდები? მე რა გვაჭამე საჭმე. დედა. ემის შეშიშ დაპობაშნა გაჭამოს. არა, არა, მე ისე არა, აი ისე არავისგან არაფერს. როგორ გეკადრი? გეხვეწები დაგიჩე, დაგიჩეხავ რა. დედა, შეშიშ დაჩეხვაც არ მინდა მომძანი. არა, არა, ისე არ შე, ისე არ შეიძლება, შენგენაც. ისე არ შეიძლება. ხომ არა, ხომ არა უნდა გავათავოთ. შეშას დაგაჩეხინებ უბრალოდ რა. სახლი არა და შეშას ახლა როგორ გაკადრო შეშიშ დაპობა. რატომაც არა, დავჩეხოთ ორივე ერთად. გამარჯობა. ძალიან დიდი ბოდი შეიძლება ესე დაგაწყვეთ თავს მე. ნიკა. ნიკა, მე და ნიკას ვართ მონაწილეები ერთ პროექტში. საერთოდ დავალებებს ასეთი გვაქვს, რომ წესით სამუშაოთი უნდა მოვიპოვოთ თქვენთან ჭამის უფლება. ახლა თუ არ მომუშავებთ და ნაწყენი არ ვიქნები. აი ეს გოგოთ შეგიძლიათ იხმაროთ თავიდან ბოლომდე. არა, დავალებებ. მართლა ხო. დავაგება შემიძლია. ხლა ვალსახში მოვწესრიგდები და თქვენ გამოგინახავთ სამუშაოს. დიახ, ჩვენ მანდ კარავს გავშთით. მადლობა.
და არა ეზოში რო კარავი გავშალოთ და რო დავწეთ ბამე ეზოში რატომ ნაგაშალოთ კარავი არა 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 ესე უნდა გავაკეთოთ ეხლა წერი რა ესე ვიზამთ რა გააკეთეთ ხო კაი მაშინ რა რა შენი სტუმრები ვართ მაშინ მოგჭანი არა კარგი სახლი დაგვალაგებინეთ ან ეზოს მოუხვეტავთ ან რაღაც ეგეც ვიზამთ როგორ ეზოს მაინც დაგვალაგებთ რა გასაკეთებელი იქა წა შეშა ცოტა დახიეთ და დააპოვნენ თან ეგერ ბაქთა ხო არის შეშა სადა ძევით? აგერ პაკი. აჰა. აგერ ადგილი არის. აჰა. ვაკერ ადგილი შეშასა და შეხავს. ძალიან კაი. ტელეფონიდან ძიხანი არ მინახავს, მაგრამ შეიძლება დარეკო არ შეიძლება ჩვენთვის. რისი გაკეთება შემიძლია მე. შემიძლიათ მოგიყვეთ რა ცუდად ვარეთ, რა საინტერესო. ანუ რას ვამბობ, რომ ზოგიერთი მე მახსოვს ადრე გამგებლები თავის სახლიდან იწყებდნენ ხოლმე. არა, მაგრამ ბეტონის ძის დაგებას. მე არ ვქნა. ისიც მითხრეს რომ ეს არისო გამგებელი იყოსო და მისიდან არ დაიწყოს როგორ შეიძლება. მაგი არ არის. ეს გოგონა მანქანით მოვიდა ციტელი სპორტული ბრალს ხასიათზე მოვედი რა. ეგრე რა ბატონ რამენი მშიერ მწყურვალს არ დაგქტობებს და ჩაჭრის კეთებაში და ეს ბატონის ციტის გამოვიყენე უკეთ ეშმაკუნები. ეს აბალი ძე. წავედი მე აბა დაგიჩეხავ შეშას. ლედა არ დაჩეხო მაგ. ეხედავი რა. მართლა არ დაჩეხო მე გეხმაჭერ მართლა ლედა მომძად მომძად. მომიშვი. ნარიკა კეთინო ჩაი ხმელი შეშამიტანი საჭმელი გავაკეთოთ ახალი. მოკიდე ხალი კარგად. მოკიდე ხალი. აა წე. მოჩერთი წუთი რა. მაბარბაცებსა. აი თავიდან როგ გაუბრაზდი თაყოზე ორივე გუნდის წევრს წინაზე დავარქვი. ჩქართო მე მგონი იწუნებს ახლა რა. დაიცადე. ასე ვერ ფასეს თუმრები. აი ესე დავდივარ თიანაჭარაში და დავიც ახლა მსგავსება არ იყოს მეთქი ამას. მე ვარ მე არ არის მსგავსება მე ვარ. მადლობ. და ესე ტუტუცურად ვიყენებ ჩემ სახელს. ეს გოგო იცი ვინ არის? სახიობი როა ზურა ყიფშიძე. ხო. იმიშვილია. დედა მართლა? ხო. მე ყველა ვიცი, სულ ყველა მომწოხარ, სულ ყველა მიყვარხარ. დედა, დედა, დაკა. ჩემო ხალიანო გოგო. აქ მარტო არა, უნდა მე სტუმრობ ბეშუს. ჩვენს ასეონო. საით, იქით? ხო. ში. აი წავიდეთ. ინგული. დაი პრანჭე უკვე. ე, ნახე რა გოგო გამოვიდა, მოდი. აი, წეღანს არ იყავ ნაკლები, მაგრამ ხარ ხე? იყო, შეყო, შემოვა. შემოვეტევით. შემოვეტევით. და აჟე შენზე იყო ნომერი. როგორ შეძღარია ეს ნიკა? მე მიყვარს ძალიან სახი, კაი სახელი ქვია ელენე. ელენე, ელენე. იბრეთ. დედა როგორ გაისარჯე ნიკა? სამკურნალო ხომ არ გყავთ მე, მე რომ დაგასაქმო ხო, როგორც ექიმი. მე ხო არ გამიზომე მაშინ არც წნევა და არც იწყე და იქნება აქ დატრიალე. ნიკა კაცია. ბებო, დღეს როხას მომაწველი ნე. კი. აბა, რას ვიძებ? როხასაც მოგაწველია, პოესაც მოგაღებია. ასე მე ვწtildeობ რომ ეს ერთი კვირა რაც ერთად ვარ, ცოტა რაღაცა შემასაკვა და დავჩაგრო, მაგრამ ჯერ არ გამომდის. არ გამომდის. არ გამომდის, არა. წყალია მოგიტანო? წყალია მომიტანო? შემატო რა მომიტანო? რაღაცით აგვასაკმე, რა გავაკეთო? დედა რა დაგაკეთო? მიდი, გერაცი. ამობძანდით ახლა ერთი დაესვენეთ. დაესვენეთ, ამობძანდით? ამაზე რომ დავჩეხო, ხო, ეს დავდო. დიდი, დიდი, ერთი ძული მანქანა ყავს, მე ძალიან დიდი. აუ, როგორ მაწვალებს, ხო? ხელი არ მოიჭრე, კიდე დაგწირდება. ხოდა რა სულელურად თუ მოვიქნიე, მიკარნახე რა. ეთხარი. რა გინდა ხოლმე ჯიბრე? მართლა? ვაიმე გაგა. ეხლა დავარაგო, უფრო ვისადილო ცოტა და მე შევდგეთ საკითხს. აღოთ ერთი ეს არის, მეც უნდა ვიმუშაო. მომძარდით, არა ეს შეკვეთა. ხო, თორემ მე დაიწყებ, რომ აი, საქმური არაფერი არ უნდა. ბატონო. ბოქტანში წინა მოხმარე. კი ბატონო, სიამონე. ატა ბულგარულის მოკრე ფაქტი. კი, სიამონე, მე მიყვარს. მართლა? ხო. А эсе, ой, эс мартивия. Хо. Просто втехау. Цивилизация. Хрусталис чикепи. Никол сакмуре разжева. Хотя ораус гацет, да я мамушаве.
აი ეს უფრო გამოდის უდე პრანჭო ამას ვიც ვითომ რაღაც ეხა შეედანე რომ უფრო ტოლია ნახე რა საყვარელი ეს ხა ერთი დარტყით მოკალათი მალად ეხლა ვეცდები რომ არ გავბანძდე რა ოიცა აი არ თქვა მე რო არაფერს არ ვაკეთებდი სუფრად ვშლიდი თან უნდა დეიკაო თან უნდა ჩაგრავა ძალიან ბევრი რომ მოვიდეს არ უნდა მოვიდეს მე გადაწყვეტე რომ ლობი უნდა დამეჩე ხარაშუაშია და გამეტეხა ესე რა გამეფცქნა ანუ ესე გამეხსნა და აღმოჩნდა რომ არ არის ესე მარტივად ინგული საწავი ჩვენ ამისთვის ყავს თაკო ეს რა არის აი ესენი აი არის ტაიგი გორა აა აი ეს გორა ეს ძალიან ცხიმში როა ხო და რა შრომობს ეს ხალი რა შრომობს არა შეიძლება საქმეში შრომის ყურებით რა აი გაგდის ამდენ შემოხალ პალატკაში ცალკე ეს ველი რო ოფერტულად შეხება თუ არა ვაში ხოლმე ჩაკეთე ახსნა კარეს. სა, გამი. აგი დას. შეთ მე რბოში იდება? სა. და იმატებ 5 კილოგრამს ეგრევე, ხო? არა, კიერკი. ძლივს გამხთარ ვარ. შენ ისე. შიმშილით მომკლეს. ასმაკ. სათა. აი, ამის ისე გამხთა, როგორ ხდება? ა? გამოსი ელიპორტიო. დიახ, ელიპორტიო. აა, და. აბა რაღაც. მუცელექტივა? ჰა? აჰა! აი ეს ვიღაცა კაცი რო შეჭამის. დათვი ჩემო გოგო. დათვი? მოვდა, დათვი, მოვდა აქ. ეს ტარასი რომ არის ეს ეყურძნისა, აქ ბალი იყო დიდი ბალი. და იმ ბალს იქითი და რომ შინათლე გავანათე და ბა ასე ბაჯ წევდა ისე იქით ჩვენ დუქანისკენ და წევდა იქით. აფა. რას ვიფიქრებდი რომ ეს ნყარნა დავაკეთებდი? იცი რა მე ხომ და მეთქვა რომ სულ არის ყაუცილებელი, მაგრამ საქართველოა რა. ყველა ოჯახი აქ არის თომართ მასპინძელი. მე ვიტყვი ამეპარება რომ ნებისმიერ ადამიანთან, სადაც მივიდოდნენ ჩვენ ჯგუფის წევრები, ნებისმიერ გაუშვის სუფრას, იმიტომ ეს არის ქართული ტრადიცია და მშიერი არ დარჩები და ქუჩაში არ დაგტოვებენ. ესო? კიდე ჩი არ უნდა ყველამ შეჭერდა ხარო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კიდე ჩი არ ჩაგარჩო. ესე? ისე უფრო კეთილ შევვილი ხარ. როცა საქმეს აკეთებ. ე, რა მაგარი ადგილია. დავაი, დაიწყე. დაიწყე. აბა გაგალი. ვითომ ცოტა ხუდა ხარ, დაიწყე და თაკო. აი, ცოტა გაგალი მოკრიფო, ცოტა. კი, ბატონო, ვაშლის და ის. აუ, რა 64-ია, ნახე, რა ყოლაფერია. გამრელია მე აკრო ვწორობდი 120 კილოვიტერი ხელ გასწი ასას და ასე კრუკში ატარ მას უხლებით დეიკა იმ გულ ამ
ლამაზი, ური, ური, ური. სწავლობს, სწავლობს, აბა რა. ეს შავებში როა, კარგია, გაფუჭებული ხარ იქეთო ერთნაირ. ეს მომეცი შენ შეაქანე ახლა ხე? ნუ აკრიფავ მიდი. შეიძლება თქვა ოფინდი ვარ კი. აქტიური არის უკვე და ძალიან კარგია რა. ჩემთვისაც კარგია რომ გააქტიურდეს, იმიტომ რომ რაღაც არ მინდა რომ მოვიწყინო რა. ძალიან თუთს ლაპარაკობს და ვერც პორნიკაში შევდივართ. ანეგერე ჩხუბს იწყებს და მე ჩხუბი ხა მეზარება რა. ეგეთი რაღაცები უკვე. და აი ეს გააქტიურდა უკვე ცოცხალი გახდა. გიორგი დააspecsa. იდეა შეგონეგ მოწამლა უფრო ვიდრე გაციება რა შეიძლება. რამე ვირუსი რო იყოს არ შეიძლება? ვირუსი რა, სიცხე არ აგაკ და ცხურში არ გიჭერს ხელი აქტიურად. გული კი არ ვარ. არა, ყელი მткиვა. ესა არ მაწუხებს ისე როგორც გულისრევა. რაღაციდან მოვიწამლე. ვაშლი წავიღოთ. რაღაცი. მე ვარ წითელ კუდაი. მომე. საჭმის კეთებაში თქვენ შეგიძლია მიიღოთ მონაწილეობა. ჩვენ რაღაც მე ჩამაში. აი, სუმე დაუკრიფე. უბრალოდ დაუკრიფე, ხელი არ გაუნძრებია ბაბში. იტყუება. მართლა? მაგას გადაღება. ეს სად წავიღო? ნახავთ. მადლობა. ზოში რომ მივედი, მამაჩემმა მითხრა რომ შვილო ვისტუმრები არიანო, რამინის ზოში და უთხრა ასე კალბატონი მაროშკინა არის მეთქი. ნაღდია თუ პატენტი რომ მითხრა. აუსენი ნაღდია მეთქი ვთხარი და ყველაზე დიდი ბედნიერება ალბათ ჩვენი სოფლისთვის რომ ამ დაგვარი სტუმრები მოგზანდნენ ჩვენ სოფელში. ეს შუათი შემთხვევა. ამ სოფელს ყავდა ერთი კოლორიტი კაცი, წონებული როსტომ კამანდაცი, რომელიც თბილისისა და თბილისელებზე განსაკუთრებულად შეყვარებული კაცი იყო. სოფელი გამოყო უბნებით. ჩვენ უბანს დაარქვა ვაკის უბანი. ეს ხალხის ცხოვრების პირობების და ურთიერთობებიდან გამომდინარე. სხვა სოფლებს, სხვა უბნებს კიდე ქვია თავის სახელი, ნახალოგა, სამურთალო, დენისი. მაჟრიალებს ძალიან. გიას თუ არ მოეწონა ხერ დედათ არ მაინტერესებს. დიეტური აღფერი გავდი. აი? მე ვარ წითელ ქუდა ვარ. თუ ვიცი ჩემთან სტუმრად ვინაა ახლა? აი ბევრი თბილი. ანუ უს აღარდავალებინა. მე ხან. ნიკა წყალი მოიტანე. ზღაპარი წამიკითხოს. ვაფშე გაუშვი. სპასიბა, ბრატ. ყველა კარგი იყო, მაგრამ ეს რა საკეთია.